Საქალაქო სასამართლოში დღეს გურამ შარაძის მკვლელობაში მსჯავრდებულის გიორგი ბარათელის პროცესი გაიმართება. Როგორც ბარათელის ადვოკატმა მამუკან ნოზაძემ განმარტა, იწყება საქმის არსებითი განხილვა, რომელიც აკრძალული ნივთის შენახვისა და გამოყენების ბრალდებას მოიცავს. Მისივე ინფორმაციით, პროცესზე ბრალდების მხარის მოწმეებიც დაიკითხებიან, რომელთა უმრავლესობაც ნოზაძის განცხადებით გიორგი ბარათელის მიერ ეგრეთ წოდებული შტირის შენახვა გამოყენებას არ ადასტურებენ. Სასამართლო პროცესს, რომელიც დღის 12 საათზე დაიწყება, Ce-i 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 ce-i